გამარჯობა, შენი სახელი და გვარი? სალომე თათარაშვილი. რამდენი წლის ხარ? 15. დაბადებიდან მღერი, აი ყოველთვის ყველგან, ყველანაირ მომენტში სწავლისას ყოველთვის მღერი. შენია ნერვიულობ, მაგრამ იქ ყველაფერი დამავიწყებ ასე მთავარი ეგ არის. კასტინგზე მოვედი დღეს განსხვავებული ჟანრის სიმღერით, რომელიც საქართველოში არავის არ უმღერია. და ამიტომ ცოტა ვნერვიულობ, როგორ მიიღებს მაყურებელი, ჟიური. წელს თუ არ გამოვიდა არაფერი, მაგრამ მგონია რომ გამო. შემდეგ წელს კიდე გამოვა, მერე კიდე კიდე. იმედია, იმედია. ნახოთ რა გამოვა. გამარჯობა. გაგვეცანი? სალომე თათარაშვილი. სალომე, რამდენი წლის ხარ? 15-ის. ვისთან ერთად ხარ მოსული? დედასთან, ბებიასთან და ბიძაშვილთან ერთად. რა სიმღერა უნდა იმღერო? იოდელ. იოდელ. უცნობი სიმღერაა. აა, გასაგებია. კარგი, იცი რა მითხარი, უნდა ამითი დაგვაჯერო, რომ შენ გაქვს X ფაქტორი. ვთვლი რომ კი. კარგი, გისმენთ. გარდატეხის ასაკში ბიჭები რო ლაპარაკობენ, ისე კარგად გამოდის რა გინდა? როგორ აკეთებს ამ არ ვიცი აბა როგორ არის. რა გიჟი გოგოა? სალომე, გააკეთე რა კიდევ ერთხელ გეხვეწები აი ეს დაბოლოება მუსიკის გარეშე. შეუძლებელია. ყოჭა, ყოჭა. გენაცვალე ბებია. წარმოუდგენელი ტექნიკა გაქვს, წარმოუდგენელი. აი ამას რო აკეთებ, ეს ნიშნავს იმას, რომ ყველაფერს გააკეთებ, რაც გინდა. აბა მიდი, აბა გააკეთე შენ. ლეიო, ლეიო. სალომე, მითხარი გეხვეწები რამდენ ხანს ვარჯიშობდი და რამდენ ხანს სწავლობდი ამის, რომ ესე კარგად გააკეთო ეს რაღაც, არ ვიცი რა ქვია მაგას. ეგ ბუნებრივია აქ. მე მგონი ისე გამოუვიდა თავისით. არა, ბუნებრივია აქ. ერთხელ აღმოაჩინა რომ ამას აკეთებს და მერე ჩვეულებრივად აკეთებს. და მერე მიყვა და მიყვა. ხო. ვაიმე ბუნებრივია აქ. გაბუნია თქვი ეხლა რომ სახანძრო მანქანა, სახანძრო მანქანასავით კიო და ვიუ ვიუ ვიუ, ხო? სალომე, მე დიდი სიამოვნებით ესე შენებურად გეტყოდი კის, მაგრამ არ გამომივა და ამიტომ ჩვეულებრივად გეუბნები კის. მადლობა, დიდი, დიდი მადლობა. მე გეუბნები კის. მადლობა. რა თქმა უნდა, მეც გეუბნები ძალიან დიდ კის. ლეიო, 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 კი. მადლობა, დიდი, დიდი მადლობა. შენ გაქვს ოთხი კი და გადამხტარი ხარ შემდეგ ტურში.